არწივმა თვალი გაახილა და გაჭვარტული ჭერს მიაჩერდა. კარგა ხანს იწვა ასე. ვერ მოესაზრებინა სად იყო. გაიგვიძე, გაიგონა ნაცნობი ხმა და თავში მყისვე ამოუტივტივ და გუშინდელი დღის თავგადასავალი. ამ წუთას ეს ყველაფერი იმდენად არარეალურად ეჩვენებოდა, მზად იყო დაეჯერებინა, რომ ყოველივე სიზმარში ნახა. ახალგაღუძებულზე უჭირდა ფანტაზიის რეალობისგან გარჩევა. საღამო მშვიდობისა მიესალმა არწივს მისი მპოვნელი მამაკაცი, რომელიც კოცონის მეორე მხარეს იჯდა. ცეცხლის ალი მის სახეს რაღაც მისტიკურ იერს ძენდა. ახლა შეგვიძლია უფრო ახლოს გავიცნოთ ერთმანეთი. მე მაქვს ჩვეულებრივი სახელი, რომელიც შენთვის ცნობილი ბევრი სახელის მსგავსია, მაგრამ იგი არაფერს გეტყვის ჩემს შესახებ. ამიტომ უმჯობესია პირდაპირ აგიხსნა, რომ მე ჩინგიზ ხანის ბოლო რეინკარნაცია ვარ. შეგიძლია უბრალოდ ხანი დამიძახო. ჩინგიზ ხანის რეინკარნაცია? არწივმა გაკვირვების შეხედა თანამესაუბრეს. საერთოდ არ ჯეროდა რეინკარნაციის, ამის გამო უჭირდა უცნობი სიტყვების დაჯერება. მიგვირს ჩემო მეგობარო, რომ ასეთი ეჭვით მიმზერ, წყენით მიუგო ხანმა. რამ დაგაეჭვა? ჩემი თვალების ჭრილმა თუ ქცევის მანერამ. მას შემდეგ მე კიდევ ბევრ გაცილებით უფრო ღირსეულ ადამიანში გარდავისახე, მაგრამ ჩინგიზ ხანი მაინც ჩემი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპად რჩება. მიუხედავად იმისა, რომ სწორედ იმ ცხოვრებიდან არაფერი მახსოვს და ძალიან მწუხარ ამის გამო. რატომ მაინც და მაინც ხანი და არა ჩინგიზი? არ შვებოდა არწივი. თუ სწორად მახსოვს, ხანი საქმიანობის აღნიშნული ტერმინია და არა გვარი. იმიტომ რომ სახელი ჩინგიზი არასწორ ასოციაციებს იწვევს. მაგალითად, აიტმატოვთან. სხვათა შორის არ მგონია, რომ ვინმეს უნდა აუხსნა ჩემი სახელის წარმომავლობის ისტორია. შენ რა ქვია? მე არწომი მქვია, არ ვიცი ვინ ვიყავი წინა ცხოვრებაში. შესაძლოა მაშინ უფრო ცნობილი სახელი მერქვა, უთხრა ჭაბუკმა. ხანი თითქოს სრულიად დააკმაყოფილა არწომის პასუხმა. იმედი მაქვს პაწულო ჩემს ღარიბულ სუფრაზე დამეწვევი. ამ სიტყვებით ხანი წამოდგა და ძველი დაჭეჭყილი ჩაიდანი კოცონის თავზე დაკიდა. არწომა კი ჩაყო ხელი ზურგჩანთაში, სახლიდან წამოღებული ძეხვი ამოიღო. რამდენიმე ნაჭერი მოჭრა და სუფთან ნაჭერზე დაალაგა. მიირთვით, უთხრა მან მასპინძელს, ჩაის მივატანოთ. ხანს ვედენხაზე დამზადებული ჩაი ჰქონდა. არწომა მაშინვე იცნო იგი. ბიჭი ნელ-ნელა სვამდა ნაყენს მეტალის ემალირებული ჭიქიდან და უახლოესი დღეების ამბებს იხსენებდა. ხანი ძდუმდა, ისიც რაღაცაზე ფიქრობდა. ის საშინელება, რომელიც გატეხილი მილებიდან გადმოდიოდა, ყველაზე სხვადასხვაგვარად მოქმედებდა. არწომს მხოლოდ გამაყურებელი ხმაური ესმოდა. მართალია ამ ხმამ გონება დაუბინდა, ძალა წაართვა, მაგრამ იგი გადარჩა. ბურბონმა კი ვერ გაუძლო ამ შეტევას და დაიღუპა. არწვიმ არ იცოდა, რომ ამ ხმაურს ადამიანის მოკლა შეეძლო. პატარა ეჭვიც რომ გასჩენოდა, არაფრით დასთანხმდებოდა გვირაბში შესვლას. არადა ხმაური შეუმჩნევლად დაიწყო. არწვიმი ახლა ხვდებოდა, რომ ამ ხმამ თანდათან ყველა სხვა გადაფარა, გონება გაუყინა, მერე ნებისყოფაზე იმოქმედა და გვიან შეამჩნია, რომ ბურბონი აპოკალიპტური წინასწარმეტყველის ენით ამეტყველდა. გვირაბში მონუსხულებივით მიდიოდნენ. საოცარი ის იყო, რომ შიში არ უგრძნია. არწვიმი ახლა ხვდებოდა, რომ მაშინ არც უცდია დაფიქრებულიყო თუ რა ემართებოდა. რაღაცა უშლიდა ხელს. ვერაფერი გაეგო, ამიტომ უნდა მალე დაევიწყებინა ეს ყველაფერი, მაგრამ როგორ? თავი გააქნია და ირგვლივ მიმოიხედა. სადგურზე ისევ ისეთი სიბნელე იყო. აქაურობა ალბათ არასოდეს განათებულა. პირიქით, ქარავნების მიერ შემოტანილი შიშის დამთავრებისთანავე სადგური სრულ უკუნეთში იძირებოდა. საათი გვირაბის თავზე დიდი ხნის გაჩერებული იყო. მის ამუშავებაზე ვერავინ იზრუნებდა, რადგან სადგურს უფროსობა არ ჰყავდა. არწომს გაახსენდა, რომ გაღვიძებისას ხალმა უთხრა საღამო მშვიდობისაო, თუმცა მისი ვარაუდი დილა ან შუადღე უნდა ყოფილიყო. ახლა განა საღამოა? კითხა მასპინძელს. ჩემთან საღამოა, მშვიდად უპასუხა მან. ეგ როგორ? ვერ გაიგო არწომა. ხვდები ჩემო ბიჭო, რომ შენს მშობლიურ სადგურზე მეტროს საათი მუშაობს. ყველა მას უყურებს და მაჯის საათებზეც იმ დროს აყენებს. თქვენ საერთო დრო და საერთო სინათლე გააქვთ. აქ კი სულ სხვაგვარადაა. არავის ადარდებს სხვისიბედი, არავინ ფიქრობს იმაზე მისცეს სინათლე ყველას, ვინც აქ შემოიხედება, რომ მიხვიდე ახლა ამ ადამიანებთან და ასეთი რამ შესთავაზო, ნამდვილად ვერ გაგიგებენ. ვისაც სჭირდება სინათლე, თვითონ შეუვლობს მას და მოაქვს. ასევეა დროც. ყველას ვისაც ეშინია ქაოსის და უნდა რომ დროში ცხოვრობდეს, თან თავისი დრო მოაქვს. აქ ყველას საკუთარი დრო აქვს და თავის ცხოვრების რიტმს ამ დროს უწყობს. ჩემთან ახლა საღამოა, შენთან კი დილა და მერე რა? შენისთან ადამიანები ისე უფრთხილდებიან საათს, როგორც გზას დამდგარი პირველყოფილი ადამიანი უფრთხილდებოდა თან წაღებულ ნაღვერდას, რომ მერე ახალ ადგილას იმით კოცონი გაეჩაღებინა, მაგრამ
ზოგი კარგავს ამ ნაღვერდას და ან სრულად ზაგდებს მას. მეტროში ყოველთვის ღამეა, ამიტომ აქ დროს მნიშვნელობა არ აქვს. სადე დაამტვრია შენი საათი და ნახე რა მოვა დროს. იგი შეიცვლება და შენ მას ვეღარ იცნობ. იგი აღარ იქნება დაყოფილი საათებად, წუთებად და წამებად. დაფანტული ვერცხლის წყალივით, რომელიც მაინც ერთდება. ადამიანებმა მოათვინიერეს დრო, საათების და წამზომების ჯაჭვები შეაბეს. ამიტომ მათთვის ის ერთნაირად მიდის, მაგრამ თუ გაათავისუფლებ, დაინახავ, რომ სხვადასხვა ადამიანისთვის ის სხვადასხვანაირია. ზოგისათვის ძალიან ნელა მიდის და მოწვეული სიგარეტების რაოდენობით ჩამოსუნთქვა, ამ მოსუნთქვებით გაიზომება. ვიღაცისთვის კი საოცარი სიჩქარით მირბის. შენ გონია, რომ ახლა დილაა. ამისი ალბათობა დაახლოებით 25%-ს უდრის. დღის რა დროა მნიშვნელოვანია დედამიწის ზედაპირზე, მაგრამ იქ სიცოცხლე აღარ არის. ყოველ შემთხვევაში იქ ადამიანები აღარ ცხოვრობენ. აქვს კი მნიშვნელობა მათთვის, ვინც ზევით არასოდეს ადის იმას, რაც იქ ხდება? რა თქმა უნდა არა. ამიტომაც მე გეუბნები საღამო მშვიდობისა. შენ კი თუ გინდა შეგიძლია მიპასუხო დილა მშვიდობისა. ამ სადგურზე მართლა არ არის არავითარი დრო. გარდა ერთისა. დღეს 419 დღეა. ხვალ კი ერთი დღით ნაკლები დარჩება. სათვალავი უკუღმა მიდის. ხანი გაჩუმდა და ცხელი ჩაიმოსვლა. არწევს კი გაახსენდა, რომ ვდნ-ხაზე მეტროს საათი ლამის წმინდა ნივთად მიიჩნეოდა და მის ხელყოფაში ნებისმიერ ეჭვმიტანილი უკაცესად ისჯებოდა. როგორ გაუკვირდებოდა სადგურის ხელმძღვანელობას, როდესაც გაიგებდა, რომ დრო აღარ არსებობს. ვინაიდან მისმა არსებობამ აზრი დაკარგა. ხანის მონათხრობმა არწევს გაახსენა ერთი ამბავი, რომელიც ძალიან აკვირვებდა. ამბობენ, რომ ადრე, როდესაც მეტროში მატარებლები დადიოდნენ, ვაგონებში აცხადებდნენ, ფრთხილად კარები იხურება. შემდეგ ის სადგური ესაა და ეს ბაქანი იქნება მარჯვნიდან ან მარცხნიდან. მართლა ასე იყო? კითხა მან ხანს. რატომ გიკვირს? კითხვაზე კითხვით მიუგო თანამოსაუბრემ. როგორ შეიძლება იმის განსაზღვრა, რომელ მხარესაა ბაქანი? თუ სამხრეთიდან ჩრდილოეთისაკენ მივდივარ, ბაქანი მარჯვნივა. თუ ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ, მაშინ მარცხნივ. სკამები კი ვაგონებში ისე იდგა, რომ გზავრებისათვის ბაქანი ან წინ იქნება და ან უკან. იმის და მიუხედავად, რომელ მხარეს ისხდნენ. მართალი ხარ დაუდასტურა ხალმა. ბაქანი მარჯვნივ ან მარცხნივ იყო მხოლოდ მემანქანისთვის, რომელიც ელმავლის კაბინაში იჯდა. ის აცხადებდა ისე, როგორც თვითონ ხედავდა. ალბათ შეიძლებოდა არც გამოიცხადებინა. მე ბავშვობიდან მესმოდა ეს სიტყვები, ამიტომ პური შეჩვეული მქონდა და არასოდეს დავფიქრებული ვარ მათ შინაარსზე. შენ შემპირდი, რომ მომიყვებოდი, რა მოვიდა შენ სამხანაკს. შეახსენა ცოტა ხნის შემდეგ ხანმა არწევს. არწევი ერთხანს ყოყმანობდა, ვერ გადაეწყვიტა ღირდა თუ არა ამ ადამიანისათვის იმის გაზიარება, რაც თავს გადახდა, მაგრამ მერე გაიფიქრა, რომ თუ კი საერთოდ ვინმესთვის უნდა ეთქვა ეს ყველაფერი, ხანი ამისათვის შესაფერისი ადამიანი იყო. ძალიან ღელავდა, ამიტომ საკმაოდ აბნეულად ყვებოდა, როგორც იქნა დაასრულა და მასპინძელს შეხედა. ეს გარდაცვლილთა ხმები იყო, თქვა ხანმა პატარა პაუზის შემდეგ. ვისი გაოცება ვერ დამალა არწევმა. შენ გარდაცვლილთა ხმები გაიგონე, თუ სწორად გავიგე, თავიდან ეს ხმა ჩურჩულს ან ფოთლების შრიალს გავდა. ხო, ნამდვილად ისინი არიან. რომელი გარდაცვლილები? კვლავ ჩაიკითხა არწევი, ვერაფრით გაიგო, რას გულისხმობდა ხანი. ყველა ადამიანი, ვინც მეტროში დაიღუპა თავიდან დღემდე, სხვათა შორის ეს ხსნის იმას, თუ რატომ ვარ მე ჩინგის-ხანის ბოლო რეინკარნაცია. მეტი გარდასახვა აღარ იქნება, ყველაფერი დამთავრდა, ჩემო მეგობარო. არ ვიცი როგორ მივედით აქამდე, მაგრამ ამჯერად კაცობრიობას ცოტა ზედმეტი მოუვიდა. აღარ არსებობს არც სამოთხე, არც ჯოჯოხეთი და არც განსაწმენდელი. სხეულს განშორებულ სულს აღარ გააჩნია თავშესაფარი. რამდენიმე გატონა ან ბევატონა დასჭირდა ნოოსფეროს დაშლას. ის ხომ ისეთივე რეალური იყო, როგორც ეს ჩაიდანი. ხო და ჩვენ ის გავანადგურეთ და ახლა ვცხოვრობთ ძალიან უცნაურ სამყაროში, რომელშიც სული იძულებულია დარჩეს იქ, სადაც სხეულს განშორდა. შენ გარდაიცვლები, მაგრამ შენი ნატანჯი სული ვერ გარდაისახება და ვეღარ მოისვენებს, რადგან სამოთხე აღარ არსებობს. იგი იძულებული იქნება დარჩეს იქ, სადაც შენ მთელი ცხოვრება გაატარე, მეტროში. არ ვიცი რატომ მოხდა ეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად ასეა. სულები მეტროში რჩებიან და ამ თაღების ქვეშ, ამ გვირაბებში იტრიალებენ ქვეყნიერების დასასრულამდე. მეტრო ახლა თავის თავში აერთიანებს მატერიალურ სიცოცხლესა და ორივე იმ ქვეყნიურ სასუფეველს. ახლა ედემის და ჯოჯოხეთის აქ ჩვენ გვერდითაა. ჩვენ გარემოცული ვართ მათი სულებით, ვინც დაიწვა მატარებელს, ჩაუვარდა, დაიხრჩო, დაიღუპა ისეთი უცნაურ სიკვდილით, რომლის შესახებაც წარმოდგენაც კი არ გვაქვს და არც არასოდეს გვექნება. დიდი ხანია ვფიქრობ იმაზე, თუ სად მიდიან ისინი და რატო ვერ გგრძნობთ მათ ყოველდღიურად.
ყოველ წუთს. ალბათ შენს განგიცდია გვირაბის შიში. ადრე მეგონა რომ ამ შიშს იწვევდნენ მიცვალებულთა სულები, რომლებიც უჩუმრად მოგვდევენ. ჩვენ ვერ ვხედავთ მათ, მაგრამ მთელი არსებით შევიგრძნობთ და ეს გზარავს. ასე ვფიქრობდი ადრე, მაგრამ შენი მონათხრობინა შეიძლება დავასწროთ, რომ რაღაც მანქანებით ისინი მილებში და კომუნიკაციებში ხვდებიან. ოდესღაც ჯერ კიდევ ჩემი მამა პაპის დაბადებამდე ქალაქში, რომელიც ახლა მკვდარია, მდინარე მიედინებოდა. ადამიანებმა იგი მილებით შებოჭეს და მიწისქვეშ გაუშვეს. ალბათ ახლაც მიწისქვეშ მიედინება, მაგრამ ამჯერად ვიღაცამ მილებში სიკვდილის მდინარე ლეთა გაუშვა. შენს ამხანაგს ესმოდა მიცვალებულების ხმები, იმეორებდა მათ, მერე კი მათ თან წაიყვანეს. არწმუნი გაფაცისებით უსმენდა ხანს და თვალს ვერ აცილებდა. კაც თვალები უცნაურად უბწყინავდა და სახეზე დრო და დრო იდუმალი ჩრდილი გადაურბენდა ხოლმე. ყმაწვილი თითქმის დარწმუნდა, რომ ხანი სრულ ჭკუაზე არ იყო. ალბათ მილებმა მასაც რაღაც უჩურჩულეს. არწმუნი გრძნობდა, რომ აღარ უნდა ამ კაცის გვერდით ყოფნა, მიუხედავად იმისა, რომ მან სიკვდილს გადაარჩინა და გულითადად მიიღო. ასე რომ არ ყოფილიყო, გზა უნდა გაეგრძელებინა. ყველაზე საშინელი გვირაბი უნდა გაევლო, რომელიც სუხარევსკაიას ტურგენევსკაიასთან აერთებდა. ასე რომ ბოდიში უნდა მოგიხადო, რადგან ცოტა მოგატყუა. უთხრა ხანმა, შენი მეგობრის სული შემოქმედთან არ გაფრენილა და არც გარდასახულა. იგი იმ უბედურებს შეუერთდა, რომლებიც მილებში იმყოფებიან. ამ სიტყვებმა გაახსენა არწმუნს, რომ იგი ბურბონის გვამის სადგურზე გადმოტანას აპირებდა. მოვაჭრემ ხომ უთხრა, რომ აქ ჰყავდა მეგობრები, რომლებიც უნდა დახმარებოდნენ არწმუნს უკან დაბრუნებაში. აქვე იდო ბურბონის ზურგჩანთა. ყმაწვილს გაახსენა, რომ იქ შენახული იყო მოვაჭრეს ავტომატის მჭიდი, რომელიც მალე შეიძლებოდა დასჭიროებოდა, მაგრამ არწმუნს რატომღაც არ სიამოვნებდა ამ ზურგჩანთაში ქექვა. გადაწყვიტა გაეხსნა იგი და მხოლოდ ჩაეხედა. ნუ გეშინია მისი, შეაგულიანა ხანმა, ეს ნივთი ახლა შენია. მე მგონი თქვენ საქციელს მოროდიორობა ჰქვია, ჩუმად თქვა არწმუნმა. ნუ გეშინია შურის ძიების, შენი მეგობარი აღარ გარდაისახება, უთხრა ხანმა. ამ მილებში მოხვედრის შემდეგ გარდაცვლილები ინდივიდუალობას კარგავენ და ეს და ერთი მთლიანობის შემადგენელი ნაწილი ხდებიან. მათი ნება განზავდება სხვათა ნებაში, გონება კი ქრება. შენი მეგობარი პიროვნება აღარ არის. თუ ცოცხლების გეშინია და არა მიცვალებულების, გამოიტანე ეს ჩანთა შუა ბაქანზე და გადმოაპირქვავე. მაშინ არავინ დაგადანაშაულობს ქურდობაში და აღარც სინდისის ქენჯნას იგრძნობ. შენ ხო ცდილობდი გადაგერჩინე ეს ადამიანი. უეჭველია, რომ ამისათვის მადლიერი დაგრჩებოდა. ჩათვალე, რომ ეს ზურგჩანთა იმის საფასურია, რაც მისთვის გააკეთე. ხან ისე დარწმუნებით ლაპარაკობდა, რომ არწმუნმა გაბედა ჩანთაში ხელის ჩაყოფა. მან ბრეზენტზე გადმოალაგა ნივთები, გარდა იმ ორი მჭიდისა, რომლებიც ბურბონმა მოხსნა ავტომატს. სანამ მას არწმუნს გადასცემდა, ჩანთაში კიდევ 4 აღმოჩნდა. ყმაწვილს გაუკვირდა, რომ უბრალო მოვაჭრე ასეთი არსენალით დაიარებოდა. 5 მჭიდი არწმუნმა სუფთა ნაჭერში შეახვია და თავის ზურგჩანთაში ჩადო, ხოლო მე-6 ავტომატში ჩადგა. ბურბონის იარაღი ძალიან მოსახერხებელი და კარგად მოვლილი იყო. არწმუნმა მაშინვე გადაწყვიტა, რომ თუ რაიმეს დაიტოვებდა გარდაცვლილის მქონებიდან, ეს უეჭველად ავტომატი იქნებოდა. დაპირებული მჭიდები მისი ავტომატისათვის ზურგჩანთაში არ იყო. მაშინ როგორ უნდა გადაეხადა ბურბონს დათქმული საფასური? არწმუნი ამან დააფიქრა. შესაძლოა ბურბონი სულაც არ აპირებდა მისთვის რაიმეს მიცემას. იქნებ ამ საშიში მონაკვეთის გავლის შემდეგ მოეკლა კიდეც, შახტაში ჩაეგდო და სამუდამოდ დაევიწყებინა. ხოლო თუ კი ვინმე ჰკითხავდა არწმუნის შესახებ, ბურბონი მხრებს აიჩეჭდა. ვინ იცის მეტროში ადამიანს რა შეიძლება დაემართოს? ბიჭმა ხომ თვითონ ისურვა ამას გახმაურდა. ზურგჩანთაში ეყარა ჭინჭები, მეტროს სქემა, რომელზეც ხელით იყო მიწერილი სხვადასხვა მინიშნება. 100 გრამი შხამიანი სოკო, რამდენიმე ნაჭერი შებურული ხორცი და პატარა თითქმის შევსებული წიგნაკი. არაფერი იყო ისეთი, რაც არწმუნს მიახვედრებდა ასე ძალიან რატომ უნდოდა ბურბონს ამ გვირაბის გავლა. შესაძლოა ვაჭარი კი არა, სულაც კურიერი ან კონტრაბანდისტი იყო. და ამიტომაც ცდილობდა ასე გულმოდგინედ ამ სადგურზე მოხვედრას. არწმუნი კიდევ ერთხელ სიმტვრობდა თავს იმაზე ფიქრით, თუ რა საქმე შეიძლებოდა ჰქონოდა ბურბონს სუხარევსკაიაზე, მაგრამ ვერაფერი მოიფიქრა. მერე გაახსენა, რომ მოვაჭრეს გვამი კვლავ გვირაბში ეგდო უპატრონოდ და გადაწყვიტა, რომ რამე ეღონა, ოღონდ რა ვერ ხვდებოდა. გვირაბშივე რომ დაეწვა, იგი ბუღი და სუნი უეჭველად სადგურამდე მოაღწევდა. ეს კი აქაურთა უკმაყოფილებას გამოიწვევდა. შიშიც რომ დაეძლია და აქ გადმოეტანა, შემდეგ რა უნდა იქნა? მართალია ბურბონმა თქვა, ამ სადგურზე მეგობრები მყავსო, მაგრამ შეიძლება იცრუა კიდეც. ჯერჯერობით მისი ბედით აქ არავინ დაინტერესებულა. რას უშვებით აქ გარდაცვლილებს? კითხა ბოლოს ხანს. რა გაინტერესებს გარდაცვლილთა სულების
თუ მათი პობადის ხეულების ბედი შეკითხვაზე შეკითხვით მიუგო ხანმა მაინტერესებს გვამებს რას უშვებით გაღიზიან და არწმუნები უკვე გვარიანად მობეზრდა ეს მისტიკური საუბარი სულებსა და იმ ქვეყნიურ ცხოვრებაზე შვიდობის გამზირიდან სუხარევსკაიამდე ორი გვირაბი გადის დაიწყო ხანმა მაგრამ მხოლოდ ერთში შეიძლება გავლა მეორე გვირაბში ახლოს ჩვენ სადგურთან მიწა ჩავარდა და ხრამის მაგვარი გაჩნდა აქაურები ამბობენ რომ ამ ორმოში მატარებელი ჩაიჩეხა ხრამის ერთი ნაპირიდან მეორე არ ჩანს და არც ფსკერი უჩანს ძალიან ძლიერი ფარნის შუქზეც კი ამიტომ სულელი ხალხი მას უძირო ორმოს უწოდებს ცხადია ასე არ არის მაგრამ არავინ იცის იქ ფსკერზე რა ხდება ეს ხრამია ჩვენი სასაფლაო იქ უმარხავთ მიცვალებულთა გვამებს არწმუნა წარმოიდგინა რომ მოუწევდა ვირთხების მიერ ნახევრად შეჭმული ბურბონის გვამის ერთი გვირაბიდან გამოტანა მეორე გვირაბში შეტანა ორმოში გადაგდება და ამ მაზრმა შეზარა შეეცადა დაერწმუნებინა თავი რომ მისი გვირაბში დატოვებით არაფერი დაშავდებოდა რადგან ხრამში დაკრძალვა სინამდვილეში დაკრძალვა არ იყო მაგრამ იმ წუთასვე დაუდგა თვალწინ ბურბონის გაქვავებული სახე ჩაესმა მისი სიტყვები მე მოვკვდი და გახსენებისთანავე ცივმა უფლმა დაასხა გაჭირვებით წამოდგა ფეხზე ახალი ავტომატი მოიგდო მხარზე და გამოაცხადა მაშინ მივდივარ მე მას შევპირდი და ეს უნდა გავაკეთო ფეხები არ ემორჩილებოდა მაგრამ მაინც მიიწევდა წინ ფარნის ანთება მაშინვე მოუხდა რადგან ძალიან ბნელოდა ჩაიარა თუჯის კიბე და გვირაბში შესვლამდე უნებლიად შეჩერდა ნესტისა და ყროლის მძიმე სულმა გააბრუა როგორც იქნა ძლია ზიზღის გრძნობას და გზა გააგრძელა უცებ მხარზე ვიღაცის მძიმე ხელი იგრძნო მოულოდნელობისგან იყვირა და შებრუნდა მიხვდა რომ ვეღარაფერს მოასწრებდა ვერც ავტომატის გადმოღებას და მით უმეტეს ვერც დამიზნებას მის გვერდით ხანი იდგა ნუ გეშინია უთხრა მან არწევს მე გამოგცადე აღარ გჭირდება იქ მისვლა შენი ამ ხანაგის გვამი იქ აღარ არის არწევი გაოგნებული შესქერო და თავის მასპინძელს სანამ შენ გეძინა მე გადმოვასვენე და ხრამში დავკრძალე გვირაბში აღარ არის აუხსნა ხანმა ამ სიტყვებით კაცი უკან გატრიალდა და თახებისაკენ წავიდა არწევი უკან გაედევნა და როცა გვერდით ამოუდგა კითხა რატომ გააკეთეთ ეს და თავიდან რატომ არაფერი მითხარით თქვენ ხომ ამბობდით არა აქვს მნიშვნელობა გვირაბში დარჩება თუ სადგურზე გადმოვიტანთო ჩემთვის ამას მართლა არა აქვს მნიშვნელობა მხრები აიჩეჩა ხანმა მაგრამ ვიცი რომ შენთვის არის მნიშვნელოვანი ისიც ვიცი რომ შენ დიდი მიზანი გაქვს და წინ ძნელი და ეკლიანი გზა გელის არ ვიცი რა არის შენი მისია მაგრამ ხედავ რომ ამ ტვირთის ზიდვა მარტოს ძალიან გაგიჭირდება ამიტომ გადავწყვიტე და გეხმარო ხომ გითხარი გამოწმებდი ამიტომაც არ გაგიმხილე თავიდან გამოცდა კი წარმატებით ჩააბარე და ამათა მანდა ჩაიცინა როდესაც კოცონთან დაბრუნდნენ და ბრეზენტზე მოიკალათეს არწმუნს გულმა აღარ გაუძლო და ხანს ისევ კითხა რა იგულისხმეთ როცა ჩემი მისია ახსენეთ ძილში ხომ არაფერი მithქვამს არა ჩემო ბიჭო ძილში არაფერი წამოგხსნენია უბრალოდ მე ხილვა მქონდა გამომეცხადა ადამიანი რომლის სახელის ნახევარსაც მე ვატარებ და მაუწყა რომ გამოჩნდებოდი ამიტომაც შეგხვდი გვირაბში და დაგეხმარე მე კი მეგონა სროლის ხმა გაიგონეთ და ამიტომ გამოხვედით დაიბნა არწევი სროლის ხმა ნამდვილად გავიგონე აქ ეკო ძლიერად ისმის დაუდასტურა ხანმა მაგრამ რამდენჯერაც გვირაბში გაისვრიან იმდენჯერ კი არ გავრბივარ ასე რომ ვიქცეოდე დღეს ცოცხალი აღარ ვიქნებოდი ეს კი განსაკუთრებული შემთხვევა იყო ყველაფერი ამას მეუბნებოდა ვინ არის ის ვისი სახელის ნახევარსაც ატარებთ არ ვიცი მანამდე არც არასოდეს მინახავს და არც არასოდეს მილაპარაკია მასთან შენ კი მას იცნობ ამიტომ თვითონვე უნდა მიხვდე მხოლოდ ერთხელ ვნახე და ისიც სიზმარში მაგრამ მაშინვე ვიგრძენი რომ ძალიან ძლიერი ადამიანია მაღალი და საოცრად ღონიერია თავგადაპარსულს სულ თეთრი ტანსაცმელი ეცვა ხვდები ვიზე ვლაპარაკობ არწევს უცებ გონება გაუნათქდა აშკარად წარმოუდგა თვალწინ ის ვიზეც ახლა ხანი ლაპარაკობდა ეს ჰანტერი იყო ხანი მისი სახელის ნახევარს ატარებდა თვითონაც ხომ დაესიზმრა აი ასე თეთრებში ჩაცმული მაშინ როცა ვერ რისკავდა ამ მოგზაურობის წამოწყებას ახლა სულ სხვა თვალით შეხედა თავის გადამრჩენელს ხო მე ვიცნობ მას უთხრა მან ხანს ის ჩემს სიზმრებში შემოიჭრა ამას როგორც წესი არავის ვპატიობ თქვა ხანმა ნელა მას და შენ ჩემი დახმარება გჭირდებოდათ მას არ უბრძანებია ჩემთვის უბრალოდ ძალიან მთხოვა მას არ შეუძლია ვინმეს რამე ჩააგონოს მაგრამ მე ვიგრძენ რომ ძალიან უჭირდა ის შენზე ფიქრობდა და ეძებდა ვინმეს ვინც დახმარების ხელს გაუწვდიდა
მე კი დავეხმარე შენს შესახვედრად გამოვედი. არწმუნებს ფიქრები მოაწვა, დიდხანს ხმა ვერ ამოიღო, გაუმძლევრად იჯდა. თუ ხანმა მართლა წინასწარ შეიტყვა მის შესახებ, თუ ჰანტერმა მოახერხა მისი გაფრთხილება, ცოცხალი იყო მონადირო, თუ მისი სული გამოეცხადა ხანს, თუ ჰანტერი მკვდარია, მაშინ უნდა დაიჯეროს ყველაფერი, რაც ხანმა უამბო იმ ქვეყნიური ცხოვრების შესახებ. რამდენად უფრო ადვილია იმის დაჯერება, რომ ხანი შეშლილია და მას ეს ყველაფერი ეჩვენება. ყველაზე მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ მისმა თანამოსაუბრემ რაღაც იცის არწიომის მიზნების შესახებ. ამას თვითონ ხანი მისიას უწოდებს და თუმცა ბოლომდე ვერ ხვდება მის შინაარსს, გრძნობს, რომ ძალიან რთული დავალებაა, თანაუგრძნობს ჭაბუკს და ცდილობს დაეხმაროს მას. სადმიდი ხარ, მშვიდად კითხა ხანმა არწმუნს. მითხარი საით გიჭირავს გეძი და თუ შევძლებ დაგეხმარები, მან მთხოვა ეს. პოლისი, უპასუხა არწმუნმა, პოლისში უნდა მოხვდე. მერე და როგორ აპირებ ამ ღმერთისგან მიტოვებული სადგურიდან ქალაქამდე მისვლას, კითხა ხანმა. იქნებ ჯობია წრიული ხაზით კურსკაიამდე ან კიევსკაიამდე მიხვიდე. ეს ჰანზის სადგურებია და ერთი ნაცნობიც კი არ ყავს იქ. სულ ერთი ახლა უკან ვეღარ დაუბრუნდები. ასე მგონია მეორედ ვერ გადავიტან იმას, რაც იქ შემემთხვა. ტურგენევსკაიამდე რომ მიმაღწევინა, იქიდან სრეტენსკი ბულვარზე შეიძლება გადასვლა. ამ სადგურიდან კი დაუმთავრებელი ხაზი მიდის, რომლითაც ტრუბნაიამდე მივალ. არწმუნმა ჯიბიდან მეტროს სქემა ამოიღო. ტრუბნაიაზე გადასასვლელია ცვეტნოი ბულვარზე. იქიდან კი პირდაპირ პოლისში მოხვდები. ხანმა თავი გადააქნია. არა, ამ გზით პოლისში ვერ მოხვდები. ეს რუკები არასწორია, რადგან იმაზე გაცილებით ადრეა დაბეჭდილი, ვიდრე ეს საშინელება მოხდებოდა. მათზე დატანილია დაუმთავრებელი სადგურებიც და ისინიც, რომლებიც დიდი ხნის წინ დაინგრა. ეს რუკები არაფერს გვეუბნება ამ გზებზე ჩასაფრებულ საფრთხეებზე. შენი რუკა პატარა ბავშვით მიამიტია, მომეცი. ხანმა ხელი გაიშურა და არწიომაც მორშილად გაუწოდა თავისი სქემა, რომლის იმედადაც იყო ამდენ ხანს. მასპინძელმა კი გამოართვა ის, დაჭმუჭნა და ცეცხლში ჩააგდო. ახლა შენი მეგობრის რუკა მაჩვენე, მოითხოვა ხანმა. არწმუნმა გახსნა ბურბონის ზურგჩანთა და მოძებნა სქემა, მაგრამ ხანისათვის მის გადაცემას ყვაყმანობდა. არ უნდოდა მასაც პირველი რუქის ბედი გაეზიარებინა. ნუ გეშინი არაფერს უზამ, დაამშვიდა ხანმა. დამიჯერე ტყუილად არაფერს ვაკეთებ. ზოგჯერ ჩემი საქციელი შეიძლება უაზრობად ან გიჟურად მოგეჩვენოს, მაგრამ ასე არაა, უბრალოდ შენ ვერ იგებ, რატომ ვიქცევი ასე, რადგან შენი თვალთახედვის ის არის ჯერ ძალიან მოკლეა. ამის მიზეზი კი ის არის, რომ ჯერ ახალგაზრდა ხარ და გამოუცდელი. არწმუნმა ვეღარ გაბედა წინააღმდეგობის გაწევა და ხანს ბურბონის რუკაც გაუწოდა. მუყაოს პატარა ნაჭერზე დაბეჭდილი რუკა ერთი შეხედვით ძალიან გავდა ძველ საახალწლო მისალოც ბარათს, რომელიც არწმუნმა ოდესღაც ვიტალიკას გაუცვალა მამობილის ჯიბეში ნაპოვნ ყვითელ გაქიქილ სამხრის ვარსკვლავში. რამსიმძიმეაო, უცებ თქვა ხანმა და არწმუნმა შეამჩნია, რომ კაცს მკლავი ისე ჩამოუვარდა, თითქოს მართლა რაღაც ძალიან მძიმე ეჭირა ხელში. თვითონ არწმუნს კი არაფერი შეუმჩნევია, მისთვის ეს ჩვეულებრივი მუყაოს ნაჭერი იყო. ეს რუკა შენსაზე უფრო ბრძენია და ისეთ ინფორმაციას შეიცავს, მიგვირს კიდეც, რომ შენს ამხანაგს ჰქონდა, თქვა ხანმა. აი ეს აღნიშნებიც ბევრის მთქმელია, მაგრამ მთავარი ეს არ არის. მას სულ სხვა ძალა აქვს. უცებ ხანი გაჩუმდა. არწმუნმა კი თავი ასწია და შეამჩნია, რომ მოსაუბრეს სახე მოკუფროდა. თვალებში კი ისევ ის შმაგი ცეცხლი უკიაფებდა, რომელმაც ცოტა ხნის წინ ასე შეაშინა. არწმუნს კვლავ მოუნდა, რაც შეიძლება სწრაფად გასცლოდა აქაურობას, თუნდაც ამისათვის იმ წყეულ გვირაბში დაჭირვებოდა დაბრუნება. მომეცი ეს რუკა, ხანის ეს თხოვნა უფრო ბრძანებას გავდა. მე კი სხვას მოგცემ, შენ განსხვავებას ვერ იგრძნობ თანაც, დაგიმატებ ნებისმიერ ნივთს, რომელსაც ისურვებ. აიღეთ თქვენი იყოს, მშვიდად უთხრა არწმუნმა. უცებ ხანი უკან გაჩოშდა, ისე რომ მისი სახე სიბნელეში აღმოჩნდა. არწმუნი მიხვდა, რომ იგი თავის თავს ებრძოდა და არ უნდოდა ეს ბიჭს დაენახა. ცოტა ხნის შემდეგ ხანი ისევ ალაპარაკდა და მის ხმაში ნასახიც აღარ იყო იმ ძალისა, რომელმაც ასე შეაშფოთა არწმუნი. საქმე ისაა, ჩემო მეგობარო, რომ ეს უბრალო რუკა არ არის, ეს გზამკვლევია, უხსნიდა ხანი. ეჭვიც არ მეპარება, რომ მარჯვე ადამიანი მისი მეშვეობით მთელი მეტროს 2 დღეში გავლას შეძლებს. იგი თითქოს ცოცხალია. თვითონ კარნახობს საით წახვიდე, გაფრთხილებს საშიშროების შესახებ, ამიტომაც ჰქვია გზამკვლელი. გაგონილი მქონდა, რომ ეს გზამკვლელი სულ რამდენიმე ცალი იყო. შეიძლება ეს ერთიღა გადარჩა. იგი ძველი დროის ერთ-ერთი ყველაზე ძლევამოსილი მაგის დანატოვარია. იმის, ვინც მეტროს ყველაზე ღრმა წერტილში ზის, იკითხა არწმუნმა.
ნურასოდეს იყბედებ ზერელედ იმაზე რაც არ იცი წარმოდგენაც არ გაქვს რა ხდება მეტროს ყველაზე ღრმა წერტილში მეც კი ძალიან ცოტა რამ ვიცი ამის შესახებ ვისურვებდი რომ არასოდეს გაგვეგოს უფრო მეტი მაგრამ შემიძლია დავიფიცო რომ სინამდვილე ძალიან განსხვავდება იმისაგან რასაც შენი ძმაკაცები გიყვებოდნენ ნუ გაიმეორებ სხვების მონაჩმახს რადგან ოდესმე ამისათვის მკაცრად დაისჯები ეს არაფერ შუაში ამ გზამკვლევებთან არტემი შეეცადა საუბარი შედარებით უსაფრთხო თემაზე გადაეტანა სულ ერთი ეს გზამკვლევი ახლა თქვენია მე მაინც არ ვიცი როგორ მოვიხმარო ის თქვენ მე სიკვდილს გადამარჩინეთ ამისათვის ეს საჩუქარით ძალიან ცოტაა ხო მართალია ხან სახე კვლავ დაუმშვიდ და შენ კიდევ დიდხანს ვერ შეძლებ ამ რუკის გამოყენებას თუ მას ჩუქნი ჩათვალე რომ ბარი-ბარში ვართ მე მაქვს ჩვეულებრივი რუკა და თუ გინდა ამ გზამკვლევზე გადატანილ ამ გზამკვლევზე დატანილ ყველა აღნიშვნას ჩემსაზე გადავხატავ და ისე მოგცემ და კიდევ შემიძლია ეს შემოგთავაზო ხანმა თავის ჩანთაში ჩაიხედა და პატარა უცნაური ფორმის ფარანი ამოიღო ამას ელემენტი არ სჭირდება ხედავ ამსახურებს მათზე ხელის მოჭერით ნათურა აინთება ძლიერი შუქი არ აქვს მაგრამ ზოგჯერ შეიძლება პოლისის ვერცხლის წყლის ნათურების შუქზე უფრო კაშკაშაც კი მოგეჩვენოს ამ ფარანმა ბევრჯერ გადამარჩინა იმედი მაქვს შენს გამოგადგება აიღე ნუ გერიდება დღეიდან შენია მაინც არ გამოდის თანაბარი გაცვლა ამჯერად უკვე მე ვარ შენთან ლალში არწევს კი მიაჩნდა რომ პირიქით ეს მისთვის ძალიან სარფიანი გაცვლა იყო რა თავში იხლიდა ამ გზამკვლევის მისტიკურ თვისებებს თუ თვითონ ვერაფერში გამოიყენებ და შეიძლება გადაეგდო კიდეც ეს რუკა თუ კი ვერაფერს გაუგებდა ახლა მისმინე და არიგა ხანმა შენი შერჩეული მარშრუტი არ ვარგა აიღე ჩემი ძველი სქემა და თვალი გაადევნე წეღან ტურგენევსკაიადან სრეტენკაზე გადასასვლელი ახსენე ნუ თუ არ გაგიგია რომ ამ სადგურს ძალიან ცუდი რეპუტაცია აქვს გვირაბი კი რომელიც აქედან კიტაი-გოროდთან მიდის ძალიან გრძელია მითხრეს რომ მაგ გვირაბში მარტო შესვლა არ შეიძლება მაგრამ ქარავნები გადიან მეც ვიფიქრე რომელიმე ქარავან შეუერთდებოდი და გადასასვლელს რომ მივაღწევდი მერე ჩამოშორდებოდი დევარს ხომ არ დამადევნებდნენ იქ აღარ არის გადასასვლელი თაღები ამოშენებულია განა არაფერი გაგიგია როგორ დაავიწყდა ეს რა თქმა უნდა გაგონილი ჰქონდა მაგრამ თავიდან ამოუფრინდა ეშმაკეული ძალებით შეშინებულმა წითლებმა ამოაშენეს ერთადერთი გასასვლელი ტურგენევსკაიას მხრიდან განა სხვა გასასვლელი არ არის ფრთხილად იკითხა არწევმა არ არის რუკები არაფერს გვეუბნებიან ამის შესახებ მშენებარე ხაზზე ტურგენევსკაიაზე გადასასვლელი არ არის მაგრამ რომც იყოს არ მგონია გეყოს გამბედაობა და მარტო შეხვიდეს შიგი მით უმეტეს მას მერე რაც ქარავნის შეკრების მოლოდინში მოისმენ ამ საამური ადგილის შესახებ მას რა ვქნა უმედოდ იკითხა არწომა კიტაი-გოროდამდე მისვლა შეიძლება ეს ძალიან თავისებური სადგურია ხალხი საკმაოდ უცნაური ცხოვრობს მაგრამ სიტუაცია შედარებით უსაფრთხოა იქ ვერ გაქრები ისე უკვალოდ რომ მე შენს მეგობრებსაც შეეპაროთ ეჭვი შენს არსებობაში ტურგენევსკაიაზე კი ამის დიდი ალბათობაა ჩახედე რუკას კიტაი-გოროდიდან პუშკინსკაიამდე მხოლოდ ორი სადგურია გასავლელი იქ არის გადასასვლელი ჩეხოვსკაიაზე მე კიდევ ერთი და უკვე პოლისში ხარ ეს გზა უფრო მოკლეა ვიდრე მარშრუტი რომელიც შენ ჩაიფიქრე არწვიმა რუკას დახედა ხანი არ ტყუოდა ეს მარშრუტი ბევრად უფრო მოკლე და უსაფრთხო იყო ყვაწვის გული დაწყდა რომ თვითონ ვერ მოიფიქრა ამ გზით წასვლა თქვენ მართალი ხართ თქვა მან ბოლოს ხშირად დადის იქით ქარავნები შიშობ არც თუ ისე ხშირად კიდევ ერთი პატარა გარემოებაა ჩვენი სადგურის გავლით კიტაი-გოროდში მოხვედრის ყველა მსურველი ჩრდილოეთის გვირაბიდან უნდა გვესტუმროს იმ გზით რომლითაც შენ მოხვედი აქ ახლა შენ თვითონ იფიქრე ადვილია თუ არა ამის გაკეთება თუმცა ბოლო ქარავანი სამხრეთის მიმართულებით კარგა ხნის გასულია და იმედი მაქვს რომ ახალი ჯგუფი უკვე შეიკრა დაელაპარაკი ხალხს გაიკითხე ოღონდ ზედმეტი არაფერი წამოგხსდეს აქ არის 1-2 თავზე ხელაღებული ტიპი რომელთან დობა არ შეიძლება ხანი ცოტა ხნით ჩაფიქრდა მე კი ამოიოხრა და თქვა მოდი შენთან ერთად წამოვალ რომ რამე სისულელი არ ჩაიდინო არწევი წამოდგა და თავის ზურგჩანთას დასვდა მაგრამ ხალმა შეაჩერა ნივთების დაკარგვის ნუ შეგეშინდება აქ ყველას ისე ეშინია ჩემი რომ ვერავინ გაბედავს ჩემს ბუნაკთან მოახლოებას შენ ჩემი სტუმარი ხარ და ეს გიცავს არწევმა ზურგჩანთა დადო მაგრამ ავტომატს ვერ შეელია მხარზე მოიგდო და ხანს აედევნა მასპინძელი მტკიცე ნაბიჯით გაიმართა ბაქნის მეორე ბოლოში დანთებულ კოცონებთან არწევი გაკვირვებით ათვალიერებდა
ძონძებში გახვეული შიმშილისაგან გალეულ ადამიანებს, რომლებიც სასწრაფოდ უთმობდნენ ხანს, გზას და ეს სულ უფრო არწმუნებდა იმაში, რომ მისი აქ მართლაც ეშინოდათ. ნეტავი რატო? ხანმა პირველ კოცონს ისე ჩაუარა არ შეჩერებულა, ჟუტავ ცეცხლთან ქალი და მამაკაცი იწყდნენ. ერთმანეთს ეხუტებოდნენ და რაღაცას ლაპარაკობდნენ უცნობ ენაზე. არწმუნი ისეთვაც ცნობის მოყარეობამ შეიპყრო, რომ წყვილის თვალიერებაში კისერი მოეღრიცა. ცოტა მოშორებით მეორე დიდი კოცონი ერნთო გარშემო 10-ოდე მამაკაცეთ. ისინი ხელებს ითმობდნენ, თან ხმამაღლა ლაპარაკობდნენ, იცნობდნენ და იგინებოდნენ. არწმუნი ცოტა არ იყოს დაფრთხა, ხან იგი მშვიდად მიუახლოვდა კოცონს. მამაკაცებს მიესალმა და თვითონაც მათ გვერდით ჩამოჯდა. არწმუნი იძულებული გახდა მისთვის მიებაძა. ხედავს რომ ხელებზე გამოაყარა, იღლეებში კი რაღაც გაუსივდა, გაუმაგრდა და ძალიან სტკივა. წარმოიდგინე რა საშინელებაა იმის დედაც. ამ დროს ყველა ერთნაირად კი არ იქცევა. ზოგი ეგრევე თავს იკლავს, ზოგი გიჟდება და ცდილობს სხვებსაც გადასდოს, რომ მარტო არ მოკვდეს. ზოგის გვირაბში შედის და იკარგება. მოკლედ, ხალხი სხვადასხვანაირია. იმან კი შეამჩნია თუ არა, მაშინ ჩვენს ექიმს კითხა. ჰქონდა თუ არა გადარჩენის შანსი? ექიმა პირდაპირ უთხრა, შანსი არა გაქვს. გამონაყარი რომ გამოგაჩნდება, მაქსიმუმ 2 კვირა გადარჩენიაო. ჩვენი ბატალიონის უფროსი მაშინვე მაკაროვს დასწვდა, იმ შემთხვევისათვის თუ ის გააფრენდა. ყვებოდა დაბამბულ ქურთუკში ჩაცმული გამხდარი წვერ გაუპარსავი კაცი. არწმუნი ვერ ხვდებოდა რაზე საუბრობდნენ კოცონთან შეკრებილები, მაგრამ თხრობელის მღელვარებამ და უეცრად ჩამოვარდნილმა სიჩუმემ შეაფიქრიანა. რაზე ლაპარაკობს? კითხა მან ხანს ისე რომ სხვებს არ გაეგონათ. შავჭირზე კუშტად მიუგო კაცმა, დაიწყო. არწმუნ სიმწუთასო თვალწინ წარმოუდგა გვამების გროვა და აგიზგიზებული კოცონები. ნათლად ჩაესმა ზარების გუგუნი და სირენის ღმუილი. ვედეენხაზე და მის შემოგარენში ჭირის ეპიდემია არასოდეს ყოფილა, რადგან ვირთხებს დაუნდობლად ებრძოდნენ. ამასთან სადგურზე რამდენიმე კარგი ექიმიც იყო, ამიტომ ამ ავადმყოფობის შესახებ არწმუნმა წიგნებიდან ჯერ კიდევ ბავშვობაში შეიტყო და მას მერე სიტყვა ჭირის გაგონებაზე ცივი ოფლი ასხამდა. ხანისათვის აღარაფერი უკითხავს, სმენად იქცა, მაგრამ ჟღალწვერა მაგარი კაცი იყო. ცოტა ხანს იდგა და ფიქრობდა, მერე გვითხრა, ტყუები მომეცი და წავალ, თქვენთან ვეღარ დავრჩები. ბატალიონის უფროსმა შვებით ამოისუნთქა. შენიანის მოკლა ადვილი ხომ არ არის, გინდაც ავადმყოფი იყოს. ბიჭებმა ტყუები შეუგროვეს, 2 მჭიდი მისეს და წავიდა ჩრდილო აღმოსავლეთით. ავიამოტორნაიას იქით. მას მერე აღარ გვინახავს. მერე ბატალიონის უფროსმა ჰკითხა ჩვენს ექიმს, რამდენ ხანში შეიძლება იჩინოს თავი ავადმყოფობამო? იმან აუხსნა, საინკუბაციო პერიოდი 1 კვირაა და თუ 1 კვირაში არაფერი გამოჩნდა, მაშასადამე არ გადაგედოო. მაშინ უფროსმა გადაწყვიტა სადგურზე გავსულიყავით და 1 კვირა იქ დარჩენილიყავით, რომ წრიულზე ინფექცია არ შეგვეტანა. ასე ვიდექით მთელი კვირა ერთმანეთთან. არც კი მივდიოდით, იქ ერთი ბიჭი იყო, ჭიქას ეძახდნენ, რადგან დალევა უყვარდა. იმას ყველა ერიდებოდა, რადგან ჟღალწვერასთან ძმაკაცობდა, ზოგი ავტომატსაც უღერებდა, რომ იქაურობას გასცლოდა. როდესაც ჭიქას წყალი გაუთავდა, რა თქმა უნდა, მისცეს, მაგრამ დადგამდნენ იატაკზე და მიდიოდნენ. ახლოს არ ეკარებოდნენ. 1 კვირაში სადღაც გაქრა, ვერ გაიგო რა დაემართა. ზოგმა ისიც თქვა, რომ რაღაც ურჩხულმა მოიტაცაო, მაგრამ გვირაბები იქ მშვიდი და სუფთაა. მე მგონია, რომ გამონაყარი შეამჩნია, ან იღლები გაუსივდა და ამიტომ გაიქცა. ჩვენს ბატალიონში სხვა არავინ დაავადებულა. ცოტა ხანს კიდევ დავიცადეთ, მერე მეთაურობა პირადად შეგვამოწვა. ყველანი ჯამთელად ვიყავით. არწმუნმა შეამჩნია, რომ სანამ კაცი ამას ყვებოდა, მსმენელები ნელ-ნელა შორს იწევდნენ მისგან. თხრობა რომ დაასრულა, მის გარშემო სრული სიცერიელე იყო. რამდენ ხანს მოდიოდი აქეთ ძამიკო? კითხა ტყავის ჟილეტში ჩაფსკვნილმა წვეროსანმა. 30 დღეა, რაც ავიამოტორნაიადან გამოვედით, უპასუხა გამხდარმა კაცმა. ახალი ამბავი უნდა გითხრა, ავიამოტორნაიაზე შავი ჭირია. გაიგონე რა გითხარი? ჰანზამ ჩაკეტა ტაგანსკაიას და კურსკაიას. კარანტინი გამოაცხადა. ჩემმა ნაცნობებმა მითხრეს, იქაურმა მოქალაქეებმა ცეცხლმტყორცნები დადგეს და ყველას, ვინც იქაურობას მიუახლოვდება, დეზინფექციის მიზნით წვავენ. როგორც ჩანს, ზოგს 1 კვირა აქვს საინკუბაციო პერიოდი, ზოგს კიდევ მეტი. რახან მაინც შეიტანეთ იქ ინფექცია, თქვა წვეროსანმა კუშტად.
რას ამბობთ ბიჭებო, მე ჯამთელი ვარ. აჰა, თქვენ თვითონ ნახეთ. გამხდარი კაცი ფეხზე წამოხდა და სასწრაფოდ დაიწყო ტანზე გახდა. გაიძრო დაბამბული ქურთუკით და წარმოუდგენა ჭუჭყიანი მაისურიც. დაძაბულობა მატულობდა. გამხდარის გვერდით აღარავინ იყო. ყველამ კოცონის მეორე მხარეს გადაინაცვლა. გაისმა ნერვიული გადალაპარაკება და იარაღის ჩამკეტების ჩხაკუნი. არწვემა ავტომატი წინ გადმოქაჩა და ხანს შეხედა. ხანმა უსიტყვო დანიშნა, არაფერი მოემოქმედა. მერე სწრაფად წამოდგა. არწვემს ხელი მოჰკიდა და კოცონს გაეცალა. 10-ოდე ნაბიჯში გაჩერდა და შორიდან ადევნებდა თვალყურს ამ სცენას. კოცონთან მსხვდომი კაცები გაჩუმდნენ. მხოლოდ გამხდარი გაიძახოდა. მოდით შეხედეთ, ჯამთელი ვარ, ნახეთ სუფთავარო. ჟილეთში გამოწყობილმა ერთმა წვეროსალმა კოცონიდან ცეცხლწაკიდებული ფიცარი გამოაძრო და წელზევით გაშიშულებულმა კაცს მიუახლოვდა. დიდხანს ათვალიერებდა გამხდრის ჭუჭყისგან ერთიანად გაშავებული კანი დიდხანს ათვალიერა გამხდრის ჭუჭყისაგან ერთიანად გაშავებული კანი, მაგრამ გამონაყარი ვერ აღმოუჩინა. მერე მოსთხოვა ხელები ასწიეო. კაცმა მაშინვე შეასრულა ბრძანება და მეჩხერი ბალნით დაფარული იღლები გამოაჩინა. წვეროსალმა ცხვირზე დემონსტრაციულად მიიფარა ხელი და კიდევ უფრო ახლოს მივიდა. დიდხანს ათვალიერა გამხდარის იღლები, მაგრამ კვლავ ვერაფერი ნახა. ჯამთელი ვარ, ჯამთელი, კვლავ ისტერიულად გაყუროდა გამხდარი. დარწმუნდით თუ არა? კაცები გაუნძრევლად იდგნენ და რაღაცას ეჩურჩულებოდნენ ერთმანეთს. წვეროსალმა იგრძნო ამ ხანაგების განწყობა და უცებ გამოაცხადა. მერე რა რომ ჯამთელი ხარ, ეს კიდევ არაფერს ნიშნავს. არაფერს ნიშნავს, ეგ როგორ დაიბნა გამხდარი. როგორ და ასე, შენ შეიძლება იმუნიტეტი გაქვს და არ დაავადდი, მაგრამ ინფექციის შემოტანა მაინც შეგეძლო. იმ ჟღალწვერასთან ხომ გქონდა ურთიერთობა? ერთი რაზმში არ იყავით, არა? ამბობდი ერთი მათარიდან ვსვავდით წყალსო, ხელსაც ხომ ართმევდი, მართალი თქვი, ართმევდი თუ არა? მერე რა რომ ვართმევდი, ავად ხომ არ გავხდი. ლუღლუღებდა დაბნეული გამხდარი, უცებ გაჩუმდა და კოცონის მეორე მხარეს შეჯგუფულ კაცებს უმწეოდ მიაჩერდა. მერე ის რომ გამორიცხული არ არის ინფექციის გადამტანი იყო. ასე რომ გვაპატიეთ ზამიკო, გარისკვის უფლება არ აგვაქვს პროფილაქტიკისათვის. წოროსალმა ჟილეტის ღილები გაიხსნა და რევოლვერის ყავისფერი ბუდე გამოაჩინა. კოცონის იქითა მხრიდან მოწონების შეძახილები გაისმა და კვლავ აჩხაკუნდა ჩამკეტები. მოიცადეთ, მე ხო ჯამთელი ვარ, აი შეხედეთ, წამოიძახა გამხდარმა და ხელები ისევ მაღლა ასწია, მაგრამ ყველა უკვე ზიზღით შეხურებდა. წვეროსალმა ბუდიდან პისტოლეტი ამოიღო და გამხდარს დაუმიზდა. ქურთუკს ჩაბღაუჭებული გამხდარი კვლავ განაგრძობდა რაღაცის მტკიცებას. ჩანდა ბოლომდე ვერ ხვდებოდა რა მოელოდა. საკმაოდ ციოდა და საბრალო კანკალმა აიტანა. არწვემა ვეღარ გაუძლო ამის ყურებას და კოცონისაკენ დაიძრა. წარმოდგენა არ ჰქონდა რა უნდა ექნა, მაგრამ ამ უბედური სასო წარკვეთილმა მზერამ მისმა ბუთბოტმა უბიძგა ამ ნაბიჯისაკენ. წამით და უეცრად ხარზე ვიღაცის ძალიან მძიმე ხელი იგრძნო. გაჩერდი, მშვიდად უბრძანა ხანმა და არწვემიც გაშეშდა. მასპინძლის რკინისებურმა ნებამ უცებ ააღებინა ხელი განზრახვაზე. ვერაფრით უშველი, დაიღუპები, ან მათ რისხვას გამოიწვევ და შენს მისიას ვეღარ შეასრულებ. ეს მუდამ უნდა გახსოვდეს. იმავე წამს გამხდარმა უცებ შეჰყვირა. liandagze ჩახტა და სამხრეთის გვირაბში არაადამიანური სისწრაფით შევარდა. წვეროსალმა ზურგში დაუმიზდა იარაღი და სადაც დასდევნებოდა, მაგრამ მერე ხელი ჩაიქნია. ეს უკვე ზედმეტი იყო და ყველამ ვინც ამ სცენას თვალს ადევნებდა, ეს კარგად იცოდა. არავინ უწყოდა ეს მუნდა თუ არა კაც საით მირბოდა. თუ შიშმა ყველაფერი დაავიწყა, უცებ ერთი განწირული ღრიალი გაისმა და ერთბაშად ფეხის ხმა შეწყდა. ეკოც კი მაშინვე მოკვდა და გვირაბში სიჩუმე გამეფდა. ტურების ხროვა შეუცდომლად გრძნობს ავადმყოფ ცხოველს. ხანის თვალებში კვლავ ველური ცეცხლი აკიაფდა. ავადმყოფი და სუსტი ზედმეტი ბარგია ხროვისათვის. ამიტომ ხროვა კლავს ავადმყოფს, ნაკუწ გლეჯს მას. არწემს უცებ მოიჩვენა რომ საქმე ნამდვილად ჩინგის ხანის რეინკარნაციასთან ჰქონდა, მაგრამ მაინც გაბედა შედავება. მაგრამ ესენი ტურები კი არა, ადამიანები არიან. ვერაფერს გააწყობ, შეეპასუხა ხანმა. ჩვენ დეგრადაციის ეპოქაში ვცხოვრობთ. ჩვენი მედიცინაც და ჰუმანურობაც სწორედ ტურებისას უტოლდება. ამიტომ არწემს კიდევ რაღაცის თქმა უნდოდა, მაგრამ გაიფიქრა რომ არ იქნებოდა სწორი ამ ველურ სადგურზე მის ერთადერთ მფარველთან კამათი. ხანი ცოტა ხანს თითქოს ელოდა რა სიტყვა და ყმაწვილი. მერე ეტყობა გადაწყვიტა, დამნებდაო და საუბრის თემა შეცვალა.
ახლა რადგან ჩვენი მეგობრები ასე შეაწუხა ინფექციებთან ბრძოლის პრობლემამ, რკინა სანამ ცხელია, მანამ უნდა გავჭედოთ, თორემ ესენი კიდევ დიდხანს ვერ გაბედავენ ამ სადგურიდან გასვლას. რატომღაც მგონია რომ მოვახერხებთ მათ დაყოლიებას. კოცონთა მსხვდომები იმავე თემაზე ლაპარაკობდნენ. ვიღაცამ თოფის ლულა წაჰკრა დაღუპული კაცის ჩანთას და ცეცხლში შეაგდო. დათრგუნულები და დაბნეულები ცდილობდნენ რამე ეღონდათ, მაგრამ საშინელი საფრთხის ლანდი მშვიდად ფიქრის საშუალებას არ აძლევდათ. ჩვენი მეგობრები პანიკის ზღვარზე არიან. კმაყოფილმა ხანმა უჩუმრად ჩაიცინა. მგონი ეჭვი აქვთ, რომ უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე შეიწირეს. ეს კი რაციონალურ აზროვნებას აფერხებს. ამ წუთას ეს ნამდვილად ტურების ხროვაა და არა ადამიანების კოლექტივი, რაც ფსიქიკის მანიპულაციისათვის ყველაზე შესაფერი მდგომარეობაა. იღბალი ჩვენს მხარეზეა. არწმუნი შეეცადა გაეღიმა, მაგრამ არ გამოვიდა. ხანი მისი მხსნელი იყო, მაგრამ ჭაბუკს მაინც ძალიან ეხამუშა კაცის ასეთი განწყობა. ახლა მთავარია ძალა ვაჩვენოთ. ხროვა პატივს ცემს ძალას და ავტორიტეტს და არა ლოგიკურ არგუმენტებს. გააგრძელა სიტყვა ხანმა. მშვიდადი დექი და მიყურე, შენ ძალიან მალე შეძლებ გზის გაგრძელებას. თქვა ეს და კოცონისაკენ წავიდა. ჩვენ აღარ შეგვიძლია აქ დარჩენა. გაისმა მისი ქუხარე ხმა და ბრბო უცებ გაჩუმდა. ხანი თითქმის ჰიპნოზურმა დარწმუნების ძალამ ისე მონუსხა. ხანის თითქმის ჰიპნოზურმა დარწმუნების ძალამ ისე მონუსხა მსმენელები, რომ გაუმძლევრად იდგნენ და ცდილობდნენ ერთი სიტყვაც არ გამორჩენოდათ. მან აქ ჰაერი მოწამლა, განაგრძობდა ხანი. თუ ცოტა ხანს კიდევ ვისუნთქებთ ამ ჰაერს, ყველანი დავიხოცებით. აქაურობა მიკრობებითაა სავსე და ეს საშინელება აუცილებლად შეგვიყრება. ვირთხებივით ამოვლპებით ამ დარბაზში. აქ არავინ მოვა ჩვენს დასახმარებლად. ამაზე ფიქრიც კი ზედმეტია, მხოლოდ ჩვენი თავის იმედი უნდა გქონდეს. თუ ერთად ვივლით, გვირაბიდან გაღწევა არ გაგვიჭირდება. ახლავე უნდა წავიდეთ აქედან. გაისმა შეძახილები, ჩანდა ხანის სიტყვებმა მათ იმედი ჩაუსახა. რამდენი წლის ხართ? იკითხა ხანმა. რამდენიმე ადამიანმა დაიწყო კოცონთა შეკრებილების დათვლა. აღმოჩნდა, რამდენი ხართ? იკითხა ხანმა. აღმოჩნდა, რომ ხანისა და არტიომის გამოკლებით 8 იყვნენ. მაშასადამე დაცდა აღარ გვჭირდება. უკვე 10 ვართ და შევძლებთ გვირაბის გავლას. შეკარით ბარგი, 1 საათში მაინც უნდა გავიდეთ. გასცა განკარგულება არტიომის მასპინძელმა. მერე ბიჭი გვერდზე გაიყვანა და უჩურჩულა. სწრაფად მოხიკე შენი გუდა ნაბადი. ნუ დავაყოვნებთ, ისინი დაიჭუდებიან და შეიძლება გადაიფიქრონ კიდეც. ჩის წიეპრუდიზე წასვლა. ზოგი სულ სხვა მიმართულებით მიდიოდა, ზოგიც აქ ცხოვრობს და აქაურობის დატოვებას არ აპირებდა. ალბათ მომიწევს შენთან ერთად კიტაი გოროდამდე მისვლა, რადგან მეშინია რომ გვირაბში მათი ენთუზიაზმი განელდება. შეიძლება სულაც დაავიწყდეთ, სად და რისთვის მიდიან. არტიომმა სწრაფად ჩაყარა ზურგჩანთაში ბურბონის ნივთები, რომლებიც მისი აზრით გამოადგებოდა. სანამ ხანი ბრეზდენს ახვევდა და კოცონს აქრობდა, ყმაწვილი დროდადრო დარბაზის მეორე ბოლოში შეკრებილი კაცებისაკენ აპარებდა თვალს. თავიდან ყველანი მარდა დალაგებდნენ თავიანთ ნივთებს, მაგრამ თანდათან ზოგიერთ მართლაც გაუჩნდა ეჭვი. ვიღაც კოცონთან ჩამოჯდა, მეორე რატომღაც ბაქნის ცენტრისაკენ წავიდა. ორნი იდგნენ და რაღაცაზე ლაპარაკობდნენ. არტიომმა ხანს სახელოზე მოკაჭა და კაცებისაკენ გაახედა. ისინი ერთმანეთთან ურთიერთობენ. რასიზამ თავის მსგავსთან ურთიერთობა ადამიანის თვისებაა, თუნდაც მაშინ, როცა მისი ნება დათრგუნულია. ადამიანის სოციალური არსება და ამას უნდა შევურიგდეთ. ასეთ მდგომარეობაში რომ არ ვიყოთ, მე ამას ღმერთის ნებად ან ევოლუციური განვითარების აუცილებელ შედეგად ჩავთვლიდი. მაგრამ ასეთი მსჯელობა ჩვენთვის ახლა საზიანოა. ჩვენ უნდა ჩავერიოთ და მათი აზროვნება სწორ კალაპოტში მოვაქციოთ. დაასკვნა მან და უშველებელი ჩანთა ზურგზე მოიკიდა. კოცონი რომ ჩაქრა, გარშემო უკუნეთმა სიბნელემ დაისადგურა. არტიომმა ხანის ნაჩუქარი ფარანი ამოიღო და სახეულს ხელი მოუჭირა. გაისმა ზუზუნი და ნათურა აანთო. მიდი უფრო მოუჭირე და უკეთ გაანათებს. გამხნევა ხანმა. როცა დანარჩენებს მიუახლოვდნენ, არტიომმა შეამჩნია, რომ ხანის სიტყვების პირველი ეფექტი გვირაბის სიოს უკვე გაენელებინა. წინ ისევ ის ჩაფსკვნელი წვეროსანი გამოვიდა, რომელიც ცოტა ხნის წინ ინფექციის გავრცელების პროფილაქტიკით იყო დაკავებული და აგდებით მიმართა არტიომის მასპინძელს. მომისმინე ძმაო, ყმაწვილს არც კი შეუხედავს ხანისათვის, მაგრამ აშკარად იგრძნო, როგორ დაიძაბა. ჩანდა ძველ ბიჭურ ტონს
წყობიდან გამოჰყავდა არწიომი, გრძნობდა რომ ხანის რისხვა საშინელი იქნებოდა. ალბათ განრისხებული მონადირეც ძალიან საშიში იყო, მაგრამ ის ისეთი მშვიდი და გაწონასწორებული ჩანდა, რომ წარმოუდგენელიც კი იყო მისი გაბრაზება. ალბათ ადამიანებს ისე ხოცავდა, როგორც სხვები სოკოს არჩევენ ან ჩაის აყენებენ. ჩვენ ვითათბირეთ და ვფიქრობთ, რომ რაც შენ გითხარი სისულელია, გააგრძელა წვეროსანა. მაგალითად, მე არაფერი მესაქმება კიტაი-გოროდში. აგერ დანარჩენებიც არ არიან თანახმა. ხომართაც მომობს სიმიონოვიჩ მიმართა მან უკან მდგომს. პასუხად არც თუ თამამი დასტური გაისმა. წვეროსანა კი განაგრძო. საერთოდ ჩვენ გამზირისაკენ მივდიოდით ხანზაში და ამ საზიზრობამ შეგვაფერხა. ცოტასაც დავიცდით და გზას გავაგრძელებთ. მისი ნივთები დავწვით. ჰაერით კი როგორ გავრცელდება, თუ უკვე შეგვეყარა, რაღაც ვიზამთ. დიდ მეტროში ვერ შევიტანთ, მაგრამ ნაღდია რომ აქ ახლა ინფექცია არ არსებობს. ასე რომ ძმაო, მოცოცხე ახლა აქედან. არწიომი ცოტა არ იყოს დაიბნა, მაგრამ თავის მასპინძელს რომ შეხედა, მიხვდა წვეროსნის საქმე ცუდად იყო. ხანის თვალებში კვლავ უწინდელი ველური ცეცხლი კი აფობდა, მაგრამ თავი ძალიან მშვიდად ეჭირა. მაშ რატომ მოკალი თუ ინფექცია არ ქონდა? უწყინარი ტონით კითხა მან ჩაფსკვნელს. პროფილაქტიკისთვის. თავხედურად უპასუხა წვეროსანმა. არა ძმობილო, ეგ პროფილაქტიკა კი არა, დანაშაულია. რა უფლებით მოკალი? ჯერ ერთი ძმობილს ნუ მეძახი, მე შენი ფინი არ ვარ და მეორეს რა უფლებით და ძლიერის უფლებით გასაგებია? ძალიანაც არ გაახურო თორე შენს და შენს ბიჭსაც დედებს პროფილაქტიკისათვის გავაკეთე. წვეროსანმა კვლავ შეიხსნა ჟილეტი და ხელი რევოლვერის ბუდეზე დაიდო. ხანმა ამჯერად ვეღარ მოასწრო არწიომის გაჩერება. სანამ ბუდიდან რევოლვერს ამოიღებდა, წვეროსანს ყმაწვილის ავტომატი უკვე პირში ჰქონდა დამიზნებული. არწიომი მძიმედ სუნთქავდა და ვეღარაფერზე ფიქრობდა. მხოლოდ ის იცოდა, რომ თუ კი წვეროსანი რამეს ეტყოდა ან იარაღის ამოღება შეეცდებოდა, აუცილებლად გამოკრავდა თითს სასახლეც. ჭაბუკს არ უნდოდა გამხდარი კაცივით ჩაძაღლებულიყო. არავითარ შემთხვევაში არ მისცემდა ამ ტურებს დაგლეჯის საშუალებას. ადგილზე გაშაშებული წვეროსანი ბოროტა დაკუნესებდა თვალებს. ხანმა, რომელიც აქამდე მშვიდად იდგა, უეცრად ერთი დიდი ნაბიჯი გადადგა და წვეროსანს წინ აესვეტა. თვალი თვალში გაუყარა და ჩუმად უთხრა: ან დამემორჩილები, ან მოკვდები. ნირწამხდარ წვეროსანს ხელები უღონოდ ჩამოუცვიდა და მზერა ჩაუქრა. ძლიერის უფლებებზე სალაპარაკო შენ მეტისმეტად სუსტი ხარ. ჩუმადვე განაგრძო ხანმა. წვეროსანი ისევ გაუმგრძრებლად იდგა. ჩოჩქოლი შეწყდა. კაცები ელოდნენ კიდევ რა სიტყვა და ხანი მანაც არ დააყოვნა. ჩავთვალოთ, რომ დისკუსია ამოწურულია და კონსენსუსს მივახციეთ. 15 წუთში გავდივართ. მერე არწიომს მიუბრუნდა და უთხრა: შენამობდი რომ ადამიანები არიან, ცდებოდი ჩემო ბიჭო, მხეცები არიან, ტურების ხროვა, მათ ჩვენი ჩაძაღლება უნდოდათ და ჩაგვაძაღლებდნენ კიდეც, მაგრამ ვერ გაითვალისწინეს რომ თუ თავად ტურები არიან, მე მგელი ვარ. ზოგიერთ სადგურზე მხოლოდ ამ სახელით მიცნობენ. არწიომი გაოგნებული იდგა. უცებ მიხვდა ვის აგონებდა დრო და დრო ხანი, მაგრამ შენც მგლის ლეკვი ხარ. დაუმატა ხანმა ისე რომ არწიომისათვის არ შეუხედავს. მის ხმაში აშკარა სითბო გამოშჭიოდა.